ისრაელზე საუბარს ვაგრძელებთ ისევ, ოღონდ ამჯერად უკვე ამერიკის კონტექსტიდან. საინტერესოა, რომ ამერიკის სენატმა არ მიიღო, ასე ვთქვათ, კანონპროექტი, ბიუჯეტის კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებდა დაახლოებით 106 მილიარდი დოლარის გამოყოფას უკრაინის, ისრაელისა და ტაივანის მხარდასაჭერად. ეს ხადია არის სამხედრო მხარდაჭერა, საიდანაც 71 მილიარდ დოლარი უკრაინაზე იყო განკუთვნილი, დანარჩენი დაახლოებით 15 მილიარდი იყო ისრაელისთვის განკუთვნილი თანხა. ეს უთანხმოება გამოიწვია იმან, რომ 59 მომხრე აღმოჩნდა საერთო ჯამში ამ კანონპროექტისა. ჩვენ კი ვიცით, რომ სენატში რაღაცის დამტკიცებას უნდა უმრავლესობა, 59 უმრავლესობა არ არის, რა თქმა უნდა, და ვითარება ისეთი გამოვიდა, რომ რეალურად გაიყინა ეს კანონპროექტი, ახლა უნდა შევიდეს აქ ცვლილებები. ცვლილებები თავის მხრივ განპირობებულია იმითი, რომ რესპუბლიკელები და დემოკრატები ვერ თანხმდებიან გარკვეულ საკვანძო საკითხებზე. ცადია, ამერიკის კონგრესში პოლიტიკური ვაჭრობა, ეს ბუნებრივი პროცესია, სავარაუდოდ ამ კანონპროექტსაც მიიღებენ ისინი, თუმცა გარკვეული სახეცვლილი ფორმით და აგრეთვე გარკვეული დათქმებით სამთავეს სახელმწიფოსათვის. პარალელურად ამისა, ევროკავშირი აგრძელებს რუსეთისთვის წნეხის დაწესებას, სანქციების ახალი პაკეტი და ასე შემდეგ. მოგლედ ევროკავშირთან ერთად ცხადია, G7-ის წევრი სახელმწიფოებიც იღებენ გარკვეულ გადაწყვეტილებებს. გვახსოვს ჩვენ ნავთობზე სრულფასი დაწესება, რომელიც, ნუ, რომელმაც არ იმუშავა, მაგრამ კიდევ ერთი შეთანხმება, რომელსაც მიაღწია ამ შვიდმა სახელმწიფომ, უკავშირდება რუსული ბრილიანტების იმპორტის აკრძალვას. ბრილიანტები და ალმასები და საერთოდ ძვირფასი ქვები და ძვირფასი ლითონები რუსეთისთვის, რომელიც დაჯილდოებული არის ფაქტობრივად ყველაფრით, რაც არსებობს დედამიწის ზურგზე, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რესურსი, საექსპორტო საქონელია, ძალიან დიდი შემოსავალი გენერირდება, ცხადია, ნავთობს და გასვერ შევადარებთ, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანი ინდუსტრია არის, რადგან რუსულ ძვირფას ქვებზე გას ფაქტობრივად დასავლური და ამერიკული მთელი ინდუსტრია. და მოკლედ აიკრძალება ამიერიდან ზემოთ ჩამოთვლილ G7-ის წევრ სახელმწიფოებში რუსული ბრილიანტების იმპორტი. თუმცა მნიშვნელოვანია აღნიშნოს, რომ სამ ეტაპად განხორციელდება ეს პროცესი. მოკლედ 2024 წლის 1 იანვარს აიკრძალება არაინდუსტრიული ბრილიანტების იმპორტი, მოგვიანებით 1 მარტს უფრო სწორად აიკრძალება მესამე ქვეყნებში დამუშავებული ბრილიანტების ექსპორტი, ანუ იმ ქვეყნებიდან, სადაც რუსეთიდან შედის ბრილიანტები, გადამუშავდება და მოგვიანებით ჩადის უკვე მესამე ქვეყანაში. და 1 სექტემბრიდან უკვე აიკრძალება უფრო სწორად ამოქმედება მიკვლევადობის სისტემა, ანუ სისტემა, რომელიც ჩვენებს თუ კონკრეტულად საიდან მოდის ეს კონკრეტული ბრილიანტი. ეს ვიცი, ჩვენ კეთდება სხვადასხვა ჭკვიანი კონტრაქტების და ზოგადად ბლოკჩეინის გამოყენებით, ასე რომ ეს სისტემა მისცემთ ამ ქვეყნებს საშუალებას, რომ უფრო მეტად აკონტროლონ სანქციების აღსრულების მექანიზმი. ხო, დღეს პარასკევია და ამიტომაც ვალდებულნი ვართ მაყურებელს გავაცნოთ, თუ რა მოხდება მომავალ კვირას და მომავალი კვირა მინდა გითხრათ, რომ მაკროეკონომიკური და ზოგადად მონეტარული კუთხით იქნება ძალიან დატვირთული, როგორიც კი შეიძლება საერთოდ იყოს თვის განმავლობაში. ფედერალური რეზერვი დაიწყო პირველ რიგში ამერიკის დე-ფაქტო ცენტრალური ბანკით, მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილება მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით და სავარაუდოდ რეფინანსირების განაკვეთი ამერიკაში უცვლელად 5.5%-ზე დარჩება. თუმცა ეს მოლოდინი ფაქტობრივად ბაზრის ყველა მონაწილეს აქვს განსაკუთრებით საინტერესო, თავად არა ეს გადაწყვეტილება, არამედ ფედის ხელმძღვანელი ჯერომ პაუელის სიტყვით გამოსვლა იქნება, რომელმაც უნდა ისაუბროს უკვე სამომავლო სტრატეგიაზე, ანუ მომავალ წელს რას ელის და რას გეგმავს ფედერალური რეზერვი. დიდი იმედი გვაქვს ბაზრის მონაწილეებს, რა თქმა უნდა, იმისა, რომ ფედერალური რეზერვი ნელ-ნელა გადაერთვება ჯერ შენარჩუნების პოლიტიკიდან, შემდეგ შემსუბუქებაზე, რადგანაც საფონდო ბირჟა ამას წყალივით ელოდება დღეს, შეგვიძლია თამამად ვთქვათ. ფედის გარდა აგრეთვე მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას მიიღებს ევროპის ცენტრალური ბანკი. კრისტინ ლაგარდის აგრეთვე მისი კოლეგის მსგავსად გამოვადა საზოგადოებას ECB-ის გადაწყვეტილებას გააცნობს. სავარაუდოდ აგრეთვე მონეტარული პოლიტიკის შენარჩუნება იქნება მენიუში წარმოდგენილი, თუმცა საინტერესოა აგრეთვე ECB რას გეგმავს მომავალში. სავარაუდოდ 4.5%-იანი განაკვეთი უკვე მომავალი წლის მეორე ნახევრიდან წესით უკვე უნდა კორექტირდეს და ამ ცენტრალური ბანკების ტრიადას, რა თქმა უნდა, არ გამორჩება და აუცილებლად შეუერთდება ლონდონის ცენტრალური ბანკი, ანუ გაერთიანებული სამეფოს ფინანსური მარეგულირებელი, და სავარაუდოდ ისიც დააკორექტირებს თავის გადაწყვეტილებას და ითქვის, რომ რაკვეთი არ შეიცვლება 5.25%-ია სავარაუდო ისევ შენარჩუნების მაჩვენებელი, და აგრეთვე ინფლაციასთან დაკავშირებითაც სტატისტიკა უნდა გავრცელდეს. ასევე მომავალ კვირას მონეტარული პოლიტიკის გარდა ჩვენთვის ცნობილი გახდება მაგალითად თურქეთის მხრიდან რა სიახლეებია, ეს იქნება სამუშაო ძალის განახლებული სტატისტიკა და ინდუსტრიული გამომუშავების მაჩვენებლები, და აგრეთვე რუსეთის მხრიდანაც იქნება საინტერესო სტატისტიკა, ეს იქნება სავაჭრო ბალანსი, იმპორტი, ექსპორტი, და გავიგებთ რეალურად რას ყიდის და რას ყიდულობს
რუსეთი, მაგრამ მე სტატისტიკა რა თქმა უნდა საკმაოდ შეზღუდული იქნება, იმიტომ რომ რუსეთის მხრიდან რაც ომი დაიწყო, შევეჩვეთ იმას, რომ სტატისტიკა უბრალოდ აღარ გვაქვს და რიცხვებთან მიმართებით ფაქტობრივად მარჩიელობა გვიწევს.